Salami მოგესალმებით. Ვაგრძელებთ ჯონ მაკარტურის ქადაგებების ქართულ ენაზე ატვირთვას. Და ეს იქნება რიგით მეორე ქადაგება იმ სერიიდან, რომელიც ჩვენ გასულ კვირას დავიწყეთ, სერიას, რომელსაც ერქვა გიყვარდეთ ყველაფრის მიუხედავად. ეს ქადაგებები შედგება 7 ქადაგებისაგან. ეს მეორე ქადაგება, რომლის სახელი იქნება ქრისტეს თანდაბალი სიყვარული, არის გაგრძელება იმ პირველი ქადაგებისა, როცა დანარჩენები სხვები იქნებიან ამოკრეფილი სხვადასხვა წლებიდან. ესე იგი, ქრისტეს თანდაბალი სიყვარული, ჯონ მაკარტური, 2015 წლის 18 იანვარი. მე მინდა რომ თქვენი ბიბლიები ისევ როგორც გასულ კვირას გადაშალოთ იოანეს 13 თავზე, ჩვენ გადავხედავთ ამ თავის თავდაპირველ მუხლებს, პირველიდან 17-მდე. იოანეს 13 თავი, ჩვენ მას სიყვარულის თანდაბლობა უწოდეთ და სწორედ რომ ამაზე აქ საუბარი. მინდა შეგახსენოთ ასევე ის თუ სადა ვართ და სად ვიმყოფებით იოანე მოციქულის მიერ აწერილ ქრისტეს ცხოვრების ამ ადგილის შესწავლისას. ჩვენ ვართ ხუთშაბათს ღამეს, მისი სიკვდილისა და აღდგომის ბოლო კვირას. მას დილა ადრიან დააპატიმრებენ, ეს იქნება შუა ღამის სიგნელეში. მას სრულ სასამართლო პროცესი ჩაუტარდება პარასკევ დილას და მას პარასკევ სიკვდილით დასჯიან. ის მოკვდება როგორც ღვთისჭეშმარიტი კრავი, პასექის კრავი და ეს არის ხუთშაბათს ღამე, ანუ წინა ღამე პარასკევისა. ამ დროს გალილევლები, ანუ ჩრდილოეთ ებრაელები, ისრაელის ჩრდილოეთ ნაწილი აღნიშნავდა პასექს ხუთშაბათს. სამხრეთელები, ანუ იუდაველი ებრაელები კი მას პარასკევს აღნიშნავდნენ. სწორედ ხუთშაბათს ღამით ის ხდება პასექისათვის, რომელიც არის სამახსოვრო ვახშამი, რომელიც იხსენებს ღმერთის მიერ ისრაელის შვილების ეგვიპტიდან განთავისუფლებას, როდესაც სიკვდილის ანგელოზმა ჩაიარა სახლებთან და რომლების კარებზეც კრავის სისხლი იყო წასმული, ისინი გადარჩენილი იქნენ. ღმერთ სურს ამ დღესასწაულზე, რომ ის ახსოვდეთ და ეს გახსენებული იქნას, როგორც მისი ხალხის ხსნელი და გადამრჩენელი. ეს ის ხუთშაბათი ღამეა, როცა იესო მარტო 12-თან ერთად არის იქ, ამიტომ აშკარა მიზეზების გამო სხვა იქ არავინ არისო. ებრაელები მას ეძებენ მოსაკლავად და ამიტომ მას ეს პასეკი, ეს დღესასწაული უნდა გაემართა მათთან ერთად ფარულად, სანამ მერე უკვე ცოტა მოგვიანებით იმავე ღამეს გეთსემანის ბაღში მას დააპატიმრებენ. ასე რომ ეს არის ხუთშაბათ ღამე და იმ ხუთშაბათ ღამით ჩვენ ვაუფალმა მისცა მთელი რიგი დაპირებები თავის მოწაფეებს, რომლებიც ვრცელდება ასევე ყველა ჩვენგანზეც. ისინი მოცემულია 13 და 16 თავებში. ეს 4 მონუმენტური თავი დატვირთულია უფლის დაპირებებით მათთვის, ვინც მას უყვარდა. რა თქმა უნდა, ეს დაიწყო მოწაფეებით, მაგრამ ის ასევე ვრცელდება ყველა მორწმუნეზე მთელი კაცობრიობის ისტორიის განმავლობაში. ხოლო შემდეგ კი 17 თავი ის მიდის მამასთან და ლოცულობს, რომ მამამ შეასრულოს ყველა ეს დაპირება. იმ მომენტში ის ამბობს, რომ ეს ყველა დაპირება მოციქულთა მიღმა არიან გავრცელებული ყველასათვის, ვინც კი მათ შემდეგ ამას დაიჯერებს. ასე რომ ის, რა ჩვენ აქ გვექნება 13 და 16 თავებში, ეს არის იესოს საბოლო ანდერძი, ანუ მემკვიდრეობის დატოვება მისი კუთვნილი ეკლესიის წევრებისა მიმართ. მე დავწერე წიგნი ამაზე სახელწოდებით ზედა ოთახი. ის ახლა დაიბეჭდა და გამოვიდა ახალ გამოცემაში. ის ხელმისაწვდომია ჩვენ წიგნის მაღაზიაშიც. ფიქრობ, რომ მათ ქონდათ გაკეთებული ამის სარეკლამო სურათი დღევანდელ გაზეთშიც, Grace Today-ში. ასე რომ თუ გსურთ შეხედოთ ამ წიგნის პერსპექტივიდანაც ამ ადგილს, ის მოიცავს იმავე საკითხებს, რასაც ჩვენ გავაშუქებთ მომდევნო რამოდენიმე კვირის განმავლობაში. ხუთშაბათს ღამე ჩვენ ვიწყებთ ამ სცენის დასრულებას პირველი მუხლიდან. პასექის დღესასწაული ახლოვდებოდა, იესო მიცოდა, რომ დადგა ამ წუთისოფლიდან მამასთან მისი გადასვლის ჟამი, შეიყვარა რა თავისიანები წუთისოფელში რომ იყვნენ, ბოლომდე უყვარდა ისინი. ეს ახლა უკვე აღალიბებს და გვაძლევს მთელ ამ სცენარს. ეს არის ამ სიყვარულის გამოხატულება. დიახ, ეს არის სწორედ ამ სიყვარულის კარგი ნათელი დადასტურება. ეს ეხება იესოს სიყვარულს ამ სამყაროში მყოფი მორწმუნეების მიმართ. პირველი, რა თქმა უნდა, იყვნენ ის მოციქულები, რომლებიც შეიკრიბნენ მასთან ერთად და შემდეგ მეორე, ყველა დანარჩენი, ვინც კი მათ შემდეგ იწამებდა მას, როგორც ის ცხადყოფს და ადასტურებს ამას. ეს არის სიყვარულის ღამე. ეს ის ღამეა, როცა მაცხოვარს მისი სიყვარულის გამო ბანკში შეაქვს სამოთხის ყველა ის სიმდიდრე, რაც აქ არის ჩამოთვლილი. პირველ რიგში მოციქულებისათვის და მერე ასევე ყველა იმათვის, ვინც კი ოდესმე იწამებს მას. ეს მისი საჩუქარი მოცემულია ყველა ჩვენთაგანისათვის 13, 14, 15, 16 თავებში იოანეს სახარებისა. ხოლო შემდეგ კი 17 თავში ის ლოცულობს, რომ მამამ შეასრულოს ყველა ეს დაპირება, რადგან იცის, რომ ის ამას აუცილებლად გააკეთებს.
ეს არის წმინდა წერილის წარმოუდგენელი და საოცარი ნაწილი. ხუთი მთელი თავი ეძღვნება ღვთის ძეს, რომელიც გამოხატავს მის სიყვარულს საკუთარი ეკლესიის მიმართ. მას სწორედ რომ ასე უყვარვართ ჩვენ. როდესაც ის ამბობს რომ მას უყვარს ბოლომდე, ეს გულისხმობს და ნიშნავს მაქსიმუმამდე, სრულყოფილად, მარადიულად და უსასრულოდ. რამდენადაც უსასრულო მარადიულ ღმერთს შეუძლია შეიყვაროს, იმდენად უყვარს მას თავისიანები. ეს კი განუზომელი და წარმოუდგენელი რამ არის. მისი სიღრმე, მისი სიმაღლე, სიგრძე წარმოუდგენელია და ეს ყველაფერი სიყვარულზეა. ახლა როდესაც ჩვენ უყურებთ ამ განყოფილებას, ჩავდივართ მე-17 სტროფამდე, წავიკითხავთ ერთ-ერთ ყველაზე ნაცნობ შემთხვევას ქრისტეს ცხოვრებაში, მაგრამ მე მინდა რომ ეს ნახოთ მისი სიყვარულის უფრო დიდ კონტექსში. აშ მიყვეთ და დავიწყოთ ეს მეორე მუხლიდან. სერობის დროს ეშმაკს უკვე ჩაედო იუდა სიმონ ისკარიოტელის ძის გულში, რომ გაეცა იგი. იესო მიცოდა რა, რომ მამამ ყველაფერი მას მისცახელთ, რომ ღმერთისაგან გამოვიდა და ღმერთთანვე მიდის. წამოდგა სერობიდან, ზედა სამოსელი გაიხადა, აიღო პირსახუცი და წელზე შემოირტყა. მერე წყალი ჩაასხა საბანელში და მოწაფეთათვის ფეხების ბანა დაიწყო. თან იმ პირსახუცით უმშრალედა წელზე, რომ ერტყა. სიმონ პეტრესთან რომ მივიდა, უთხრა მან: უფალო, შენ უნდა დამბანო ფეხები. იესო მთხრა მას: ახლა არიცი რას ვაკეთებ, მერე კი გაიგებ. იუარა პეტრემ: უკუნისარდე არ დამბან ფეხებს. მიგო იესომ: თუ არ დაგბან, წილი არ გექნება ჩემთან. შეესახა სიმონ პეტრემ: უფალო, მაშინ მარტო ფეხები კი არ, არამედ ხელებიც და თავიც. იესო მთხრა: განბანილს მხოლოდ ფეხების დაბანვა ჭირდება, რადგან ის მთლად სუფთაა და თქვენ სუფთანი ხართ, ოღონდ ყველა არა. რადგან იცოდა ვის უნდა გაეცა, ამიტომ თქვა: ყველანი არ ხართო სუფთა. მათვის ფეხების ბანას რომ მორჩა, აიღო თავის სამოსელი, კლავ დაჭდა და უთხრა მათ: იცით რა გაგიკეთეთ? თქვენ მე მოძღვარსა და უფალს მიწოდებთ, მართალს ამბობთ, რადგან ვარ. ამიტომ თუ მე მოძღვარმა და უფალმა დაგმანეთ ფეხები, თქვენც უნდა დაბანოთ ერთმანეთს ფეხები. მაგალითი მოგეცით, რათა როგორც მე მოგეკეცით, თქვენც ისე მოიქცეთ. ჭეშმარიტად, ჭეშმარიტად გეუნები თქვენ. მონა არ არის თავის ბატონზე დიდი და არც მოციქულია თავის წარგზავნილზე დიდი. რა კი ეს იცით? ნეტარი ხართ, თუ ამას აღასრულებთ. სიყვარულის თამდაბლობა, ეს უანგარო და თამდაბლობა სიყვარულის სულია. სხვაგვარად რომ ვთქვათ, მხოლოდ თამდაბალ ადამიანებს უყვართ და თქვენი სიყვარულის უნარი პირდაპირ კავშირშია თქვენი თამდაბლობის უნართან. გესმით ეს? ეს არის მარტივი ბიბლიური ჭეშმარიტება და პრინციპი. მხოლოდ თამდაბალ ადამიანებს უყვართ. რაც უფრო თამდაბალი ხართ, რაც უფრო ნაკლებად ხართ დაინტერესებული საკუთარი თავის მიმართ, მით უფრო დიდია თქვენი შესაძლებლობა ინვესტირების მოხდენის სხვაში. ისინი პროპორციულად არიან დაკავშირებული ერთმანეთთან. რაც უფრო ქვევით მიდიხართ საკუთარ თავზე ზრუნვით, მით უფრო მაღლა იწევთ სხვებზე ზრუნვაში. რაც უფრო მეც გასწირავ შენთვის, მით უფრო დიდს გასწირავ სხვებისთვის. ჭეშმარიტი სიყვარული, ბიბლიური სიყვარული, სიყვარული, რომელზეც ჩვენ აქ საუბრობთ, არის სიყვარულის სრული ერთგულება საყვარელი ადამიანის მოთხოვნილებისა და კეთილდღეობის, კურთხევისა და სიხარულის მიმართ. ახლა მე მესმის ის, რომ სოფლიოში შესაძლებელი ადამიანებს ჰქონდეთ თავგანწირული სიყვარული სხვა ადამიანების მიმართ. გაიღონ დიდი მსხვერპლი და გულწრფელად იზრუნონ ადამიანურ დონეზე სხვაზე. მაგრამ ჩვენთვის, როგორც მორწმუნეებისათვის, ჩვენ გვავალებენ, რომ გვიყვარდეს ყველა, ყოველგვარი სარგებლის გათვალისწინების გარეშე. მისი სუფთა სახით ბიბლიური სიყვარული სრულიად უანგაროა. ეს არ ეხება ადამიანის სიყვარულს. არსებულ საპასუხო რეალობა, რომელიც ახარებს ადამიანს, ვისაც უყვარს, მაგრამ ჩვენთვის სიყვარული მისი სუფთა სახით სრულიად უანგაროა. ასეთი სიყვარული არის სრულიად გულგრილი პირადი სარგებლის მიმართ. მას არ აწუხებს პირადი კმაყოფილება, ან კიდევ საკუთარი თავის რეალიზება. ამ სახის სიყვარული მისი სუფთა სახით, ეს არის სრული ერთგულება სხვისი სიამოვნების, კმაყოფილებისა და რეალიზებისადმი, ნებისმიერ ფასად, ნებისმიერ დროს, ნებისმიერი სხვერპლის გაღებით. სწორედ ასეთი სიყვარულის ჩვენება მოწოდებული აქ. ახლა პავლემ ეს ყველაფერი შეაჯამა ერთი სიტყვით: სიყვარული თავისას არეძებს, სიყვარული არეძებს საკუთარს. ის არეძებს იმას, რაც ახარებს საკუთრივ ამ შეყვარებულ ადამიანს. სიყვარული სრულიად გულგრილია საკუთარი სურვილების მიმართ. მე მსურს მხოლოდ საკუთარი თავის დახარჯვა სხვებზე. ამას ამბობს პავლე მეორე კორინთელთა მე-12 თავში, მე-15 მუხლში: ხოლო მე ხალისით დავიხარჯები და გამოვიფიტები თქვენთვის, თუმცა რაც უფრო მეტად მიყვარხართ, ნაკლებად გიყვარვართ. ის ამ სიყვარულს მისი მთელი ცხოვრების დასახარჯ საგნათვლიდა და მოიაზრებდა. მე-11 თავში
ამ მე-12 თავამდე, ის ამბობს 21 მუხლიდან. ჩვენ და სამარცხინოთ ვამბობ ამას, რომ უძლურნი აღმოჩნდით ამაში, მაგრამ თუ ვინმე გაბედავს და დაიკვეხნის, უგუნურებით ვიტყვი ამას, მეც გავბედა. ისინი ებრაელები არიან, მეც. ისრაელიანები არიან, მეც. აბრაამის თესლი არიან, მეც. ქრისტეს სახურნი არიან, უგუნურებით ვამბობ. მე უფრო მეტად, უფრო მეტად შრომაში, ბევრად უფრო მეტად ტანჯვაში, უფრო მეტად საპყრობილეში, მრავალგზის სიკვდილის პირას. ხუთჯერ მივიღე იუდოველთაგან 41-ით ნაკლები დარტყმა, სამჯერ ჯოხით ცემეს, ერთხელ ჩამკოლეს და სამჯერ გემის ცხრება განვიცადე და ღამე და დღე შუა ზღვაში დავყავი. გამუდმებით გზაზე მდგომი, განსაცდელში მდინარეებზე, განსაცდელში ყაჩაღებისგან, განსაცდელში თანა ტომელთაგან, განსაცდელში წარმართთაგან, განსაცდელში ქალაქად, განსაცდელში უდაბნოში, განსაცდელში ზღვაზე, განსაცდელში ცრუზმებს შორის, შრომასა და გაჭირვებაში, ხშირ უძილობაში, შიმშილსა და წყურულში, ხშირ მარხვაში, ყინვასა და შიმშიშვლეში. გარდა ამისა, ყოველდღე მიხდება ზრუნვა ყველა ეკლესიაზე. ვინმე დაუძლურდა და მე არ ვუთანა გრძნე უძლურებაში, ვინმე დაპყრდა და მე არ ვიწოდი, თუ დასაკვეხნია, ჩემი უძლურები დავიკვეხნი. და რატომ ვაკეთებ მე ამას? იმიტომ რომ ეკალი მომეცა და მესობა ჩემს ხელში, ამბობს პავლე. იმ ცრუ მასწავლებლებისა გამო, რომლებიც აწვალებს და ტვინსურებს თქვენს კორინთოს ეკლესიას. ეს იმის მსგავსია, რომ გულში ხის სარი ჩაგარჯონ. რატომ ვაკეთებ ყოველივე ამას? ამბობს პავლე. იმიტომ რომ მე ეს არასოდეს ყოფილა ჩემს გამო და ჩემს შესახებ. და ერთ დღესაც მანამ სიყვარულის გამო თავი მორზე დადო, რომელიც მის ხელს ჩამოაჭრეს. გულისხმობა ეს იყო მსხვილ შეწირვა, თავგანწირვა, მსხვილ შეწირვა და ის ამას ყოველთვის განსაზღვრავს, როგორც თავისი სიყვარულის გამოხატულებას. და ის ეკითხება კორინთელებს, რატომ მიბრუნებს სიძულისა და ჯანს მთელი ამ სიყვარულისთვის, რომელიც მე თქვენზე დავხარჯე? მას ესმის ის თუ რა არის სიყვარული და ასე რომ, როდესაც ის ამბობს, სიყვარული არ ეძებს საკუთარს. მთელი მისი ცხოვრება ეს არის მოდელი ამისა, თუ რას გულისხმობს ის იმაში. სწორედ ამას, რასაც ის ამბობს და რასაც ქრისტე უბარებს მოციქულებსაც. მისი მთელი ცხოვრება ამ გაცხადების ექსპოზიცია. ეს განსხვავდება სამყაროს სიყვარულისგან, რომელიც უნდა იყოს გარკვეულწილად თვით შემასრულებელი, გარკვეულწილად დამამშვიდებელი, გარკვეულწილად საკუთარი თავის დამაკმაყოფილებელი. მხოლოდ ქრისტიანებს აქვთ უნარი შეიყვარონ ასე და უყვარდეთ ყველა ასე ყოველთვის. ახლა ჩვენ გვჭირდება ამის მაგალითი. ამისათვის ჩვენ გვჭირდება მოდელი. და ეს არის თავად უფალი იესო ქრისტე, რასაც ის აკეთებს ზუსტად აი აქ, ზემორე ოთახში, პასექის დროს. ფილიპელთა მეორე თავში ნათქვამია, რომ პირველი მუხლიდან, მაშ თუ არის რაიმე ნუგეში სემა ქრისტეში, თუ არის სიყვარულით გამხნევება, თუ არის სულის მოზიარობა, თუ არის გულითადობა და თანაგრძნობა, სრულქმენი ჩემი სიხარული, ერთსა და იმავეს იზრახავდეთ, ქონდეთ ერთი და იგივე სიყვარული, იყავით ერთსლოვანი და ერთაზროვანი. არაფერი გააკეთოთ ანგარებით ან პატიმოყარებით, არამედ თამდაბლობით საკუთარ თავზე მეტად შერაცხეთ ერთმანეთი. თითეული მარტო თავის თავზეც კი ნუიზრუნებს, არამედ სხვებზეც. ისრახვანი ქონიეთ თქვენში, რაც ქრისტე იესოშია. მან თუნცა ღვთისხატება იყო, მისატაცებელ რამედ არ ჩათვალა ღვთის თანასწორად ყოფნა, არამედ წარმოიცარიელა თავი მონის ხატება, რომ მიიღო, გახდა რა მსგავსი ადამიანებისა. აღმოჩნდა რა ადამიანის ხეულში, თავი დაიმდაბლა და მორჩილი გახდა სიკვდილამდე და თანაც ჯვარცმით სიკვდილამდე. ამიტომ ღმერთმაც აღამაღლა იგი და მიანიჭა მას ყველა სახელზე უზენაესი სახელი. მოდით ახლა და დაფიქრდით. მან გააკეთა უდიდესი დათმობა და მას უყვარს ყველაზე უდიდესი მისი мама. მან ყველაზე მეტად დაიმდაბლა თავი და რადგან სიყვარული პირდაპირ კავშირშია თამდაბლობასთან, მან ვინც ყველაზე მეტად დაიმდაბლა თავი, გამოავლინა ყველაზე მეტი სიყვარული სხვების მიმართ. მისი სიყვარული შედარების მიღმა, აღქმის მიღმა, ეს გაგების მიღმა. მისი სიმაღლე და სიღრმე, სიგრძე და სიგანე ჩვენი აღქმების შესაძლებლობას სცილდება. ბევრად სცილდება. მან თქვა თავის შესახებ: მე ვარ თვინიერი და მდაბალი. მათეს 11:29. ის ისე დონეზე ჩამოვიდა და დამდაბლა, რომ საშინელი კრიმინალის სიკვდილის კი ერგო, რომელსაც ის არანაირად არ იმსახურებდა. ის ბოლომდე დამდაბდა და ჩამოვიდა ჩვენს დონემდე, რათა ჩვენი სიკვდილიც კი გაეზიარებინა და მიეღო, რათა ამითიც ბოლომდე დამსგავსებოდა და მსგავსებოდა, რითიც მერე თავისი მარადეული სიყვარული გამოეხატა. ასე რომ ჩვენ აქ ხედავთ მისი სიყვარულის თამდაბლობას და ამ თამდაბლობასა და სიყვარულს შორის ურთიერთობა ყველაზე დრამატულად, ყველაზე სრულყოფილად გამოიხატება სწორედ მასში. ახლა ჩვენ გვესმის ამ სახის სიყვარული. ეს ბიბლიური სიყვარულია. იესომ ასე აღწერა ის.
არავის აქვს ამაზე დიდი სიყვარული, რომ ადამიანო თავის სული დადოს თავისი მეგობრებისათვის. იოანეს მე-13:13. ამ ადგილს ჩვენ რამოდენიმე კვირაში მივახცეთ. ასე რომ სიყვარულის ყველაზე დიდი აქტი შესაძლებელია. თუ ეს სიყვარული თამდაბალი მსხვერპლია, მაშინ სიყვარულის ყველაზე დიდი აქტი არის საბოლოო მსხვერპლის გაღება. ასე არ არის განა. ასე რომ ჩვენ თუ გვიყვარს შენი პატარა გოგონა, უცებ დაინახავ მას მაგალითად ქუჩაში, რომ მანქანა ეჯახება. შენ ბუნებრივია გადახტები და გადააგდებ მას გზის პირიდან, ისე რომ ის გადარჩება და მანქანისთვის შენ აღმოჩნდები. და ჩვენ ამბობთ ამ აქტზე, რომ ეს არის გამოხატულება უდიდესი ადამიანის სიყვარულისა და უდიდესი სახისა. თუ თქვენ სიცოცხლეს გასცილოთ, როგორც პავლე მოციქული ცდილობდა სახარების ადამიანებთან მისაღწევად და ბოლოს ციხეში მოხვდებით, სულ ბოლოს კი თავს მოკვეთავენ, თქვენ ამბობთ, რომ ეს არის ადამიანის სიყვარულის დიდი იერსახე. და ეს მართლაც რომ ესეც არის, მაგრამ ამის გაკეთება მხოლოდ ერთხელ შეგიძლიათ თქვენ. ასე არ არის? ამის გაკეთება შეგიძლიათ მხოლოდ ერთხელ, მაგრამ შემდეგ აღარ შეგიძლიათ ამის გაკეთება, რადგან აქ აღარ ახართ, უკვე სამოთხეში გადახვედით. ასე რომ ჩვენ გსურს ამ პროცესის, ანუ სახარების მიტანის ცოდვილ ადამიანებზე შეჩერება, რაც შეიძლება უფრო დიდხანს რომ იყოს. არც ერთი ჩვენგანი არ ჩქარობს, რომ მოწამეული სიკვდილით მოკვდეს. ჩვენ არ შეგვიძლია რომ მოკვდეთ ადამიანების ცოდვებისათვის, იმიტომ რომ ეს უკვე ერთხელ იესო ქრისტემ გააკეთა. ასე რომ ჩვენ არ შეგვიძლია მოკვდეთ რაიმე ეფექტური სიკვდილით. სხეულ შეწირული სიკვდილით სიკვდილი ღმერთთან არაფერს არ მოქცევს. სხეულზე მიმული ბომბები თავის აფეთქება პირდაპირ ჯოხეთში გაგზავნით. თუ ამას რა თქმა უნდა ვინმე აპირებს და გჯერათ ამისი. თქვენ არ მოხვდებით სამოთხეში რაიმე სახის თავგანწირვით. თქვენ ამით არ იმსახურებთ ღვთისწყალობას. ეს არ არის ის, რაზეც ჩვენ საუბრობთ. რასაც ჩვენ ვამბობთ არის ის, რომ თუ მორწმუნე ხარ, გარდაიქმნები და ახლა გაქვს უნარი გიყვარდეს ყველა ისე, რომ ეს სამყაროს არ ესმის. სინამდვილეში ეს არის სიყვარული, რომელიც მთლიანად ყოფს საზოგადოების დანარჩენი ნაწილისაგან. ეს არის სიყვარული, რომელიც მზად უნდა იყოს, აიღოს ჯვარი, ასე არ არის? და მოკვდეს კიდევაც. თუ ეს საჭირო სხვების გადარჩენისთვის, მაგრამ შენ მხოლოდ ამას აკეთებ ერთხელ. დარჩენი ცხოვრება კი უნდა გიყვარდეს ისე, რომ შენი ცხოვრება ბოლომდე მიიყვანო და არ მოისწრაფო უაზრო გმირობით და თავგანწირვით. მე არ ვიცი, ამ ოთახში შესაძლოა არის ისეთი ვინმეც, რომელიც რომ შეიძლება რომ მოკვდეს კიდევაც, ვინმეც სახარების მიტანისა გამო. შეიძლება რომ ესეც გააკეთოს. ზოგიერთი ჩვენგანი შეიძლება რომ ასიაში მოხდეს. შეიძლება მეც დამემართოს ასეთი რამე, როგორც ქადაგებელს რომ ვიღაცა ისე განაწყდეს ჩემი მიერ სხვებისათვის სახარების ქადაგების გამო, რომ მე ამას ვაკეთებ სადღაც მართლაც რომ ვიღაცამ გადაწყდოს ჩემი მოკვლა. მაგრამ ეს დიდი ალბათობი არც მე და არც რომელი თქვენგანს არ დაემართება. მე ყოველ შემთხვევაში ასე მგონია. მაგრამ ის, რაც ყოველდღე ხდება და რეალური და გარდაუვალი არის ის, რომ თქვენ მოწოდებული ხართ გიყვარდეთ ერთმანეთი და გეძლევთ ამის გაკეთების შესაძლებლობა, უნდა გქონდეთ მოდელი იმისა, რომ რაღაცისთვის, რისთვისაც თქვენ იხსვეთ, ღირს სიკვდილიც კი, თუ ეს საჭირო გახდა. ასე რომ, რას გავს ეს? რას გავს? ზუსტად ისე, როგორც ჩანს და იქცევა იესო ამ პასაჟში, აი ამ ნაწილში. ეს არის უბადლო მონაკვეთი, სადაც უფალი ესო თავის მოციქულებთან ერთად ასწავლის მათ, თუ რას ნიშნავს ნამდვილი სიყვარული, რას ნიშნავს სრულფასოვანი სიყვარული, რას ნიშნავს სიყვარული ბოლომდე. მე შენ მიყვარხარ ბოლომდე, აქ არის შენი პირველი გაკვეთილი. აი ასე მოქმედებს ეს სიყვარული. ეს კრიტიკული გაკვეთილია იმ მიზეზების გამო, რომლებიც თქვენთვის გასაგები უნდა ყოფილიყო, როდესაც მე მკითხულობდი პირველ იოანეს, რადგან ერთმანეთის სიყვარული პირველ რიგში გვარწმუნებს ჩვენს ხსნაში. გასაოთ რა თქვა იონემ, როცა გიყვარს ის ხსნის შიშს განკითხვის წინაშე. სრულყოფილი სიყვარული განდევნის შიშს. თქვენ უყურებთ ღმერთის სამსჯავროს, არა გაქვთ შიში, რადგან იცით, რომ გადაურჩით ღვთის განაჩენს. არ არის უკვე იქ თქვენი დაგმობა. რატომ? საიდან იციე ეს? თქვენ ეს იცით, რადგან თქვენ გაქვთ სიყვარული, რომელიც ღვთის ანაბარია და მსგავსი. რაც ნიშნავს, რომ თქვენ მას ეკუთვნით. ღმერთის სიყვარულია და ვისაც უყვარს, ის უკვე ღმერთს ეკუთვნის. სამყარო არამხოლოდ სიყვარულით გვიცნობს, არამედ ჩვენი სიყვარულით ვიცით ჩვენი მდგომარეობაც ღვთის წინაშე. თუ ამბობ რომ მორწმუნე ხარ და გძულ შენი ძმა, მატყუ არა ხარ და ცდები. ასე რომ თუ ამბობ რომ მორწმუნე ხარ და გიყვარს შენი ძმა, მაშინ იცი რომ სიმართლე შენშია. ასე რომ ეს ძალიან ძალიან პირადია ამ თვალსაზრისით. ჩვენ გვიყვარს ერთმანეთი და ეს ჩვენთვის გარანტია ჩვენი ხსნისთვის. ჩვენ გვიყვარს ერთმანეთი და ეს ხდება მოწმობა სამყაროსათვის, როგორც ადრე ვისაუბრეთ 34-35 ბუხლებში. შეხედეთ მას. იოანე 13 თავში ახალმცნებას გაძლევთ, რომ გიყვარდეთ ერთმანეთი, როგორც მე შეგიყვარეთ, რომ შენც გიყვარდეს სხვა ასევე. ამით ამ სიყვარულით ყველა გაიგეს, რომ ჩემი მოწაფეები ხართ, თუ ერთმანეთის სიყვარული გეკნევათ. ასე გამოხატავთ ჩვენ ჩვენს ქრისტიანობას.
ჩვენგან ყველაზე ერთგული არ კლავს ადამიანებს, ჩვენგან ყველაზე ერთგულებს ადამიანები უყვართ. ჩვენ გვიყვარს სამყარო ისე, როგორც ღმერთს, მაგრამ განსაკუთრებით გვიყვარს ჩვენი ძმობა, სხვები ქრისტეში. ჩვენ ვავლეთ ამ სიყვარულს ასეთი თამდაბალი გამონათქვამებით. და ამიტომაც ახლა ფეხის დაბანვა აუცილებლობა იყო. ფეხის დაბანვა თუ არ იცოდით, მაინც ეს აუცილებლობაა. უბრალოდ ამის შეხსენება მინდა. არ მინდა რომ ის გაქრეს და დამავიწყოს ჩემი გონებიდან. მგონი ეს უკვე იცით კიდევაც, მაგრამ მაინც ვიტყვი ამაზე. ფეხების სისუფთავის შენარჩუნებას და უზრუნველყოფას გარკვეული სარგებელი აქვს თქვენთვის და ყველა იმ ადამიანისთვის, ვისთანაც თქვენ კავშირი გაქვთ. ასე რომ ჩვენ ამას მივიღებთ. ჩვენ დავდივართ სამყაროში, ჩვენ დავდივართ ამ ჩვენი ფეხებით, ამ მიწაზე, ამ დედამიწაზე. ისე ძველ დროში, სხვათაშორის, სანდლები დიდად არ გიცავდნენ და ვერ მოქმედებდნენ ამ კუთხით ტრიან გზაზე. ან და გზებზე, ან ნესტიან გზებზე, ამიტომ ფეხები ჭუჭყიანი და მტრიანი იყო მათი. ყოველი სახლის წინ, იყო წყლის დიდი ქოთანი, რადგან სახლში ტალახი არ უნდა შესულიყო. ასე რომ გარეთ იყო წყლის ქვაბი ფეხის დასაბანად. ფეხის დაბანა თამდაბალ ადამიანს, ან ზოგ შემთხვევაში უმდაბლეს მონას, ან ყველაზე უმდაბლეს სახურს ევალებოდა, რადგან ეს ყველაზე დაბიო დავალება იყო. ძალიან არაკვალიფიციური და არაყველაზე სასიამოვნო მოვალეობა, მაგრამ ამავე დროს ძალიან საჭირო რამ. ძველად ბიბლიურ დროში, როცა ტრაპეზს აწყობდნენ, პასექის მსგავსი ტრაპეზი საათობით გრძელდებოდა. ისინი დაწყობოდნენ ხოლმე ამ პროცესში, სავარძელში კი არისხნენ, არამედ იწვნენ. ისე რომ შენი თავი იქ იყო ვიღაცის ფეხებთან. მარტივი თავაზიანობა კი მიუთითებდა იმაზე, რომ შენ უნდა გეზრუნა შენი ფეხების სისუფთავეზე. ასე რომ ეს პურობა მაშინ ასე იყო. როცა სახლში მიდიოდით ხოლმე, როგორც დღეს, ხანდახან მე და პატრიციაც კი სადაც გვაიძულებენ ხოლმე, რომ ფეხსაცმლები გავიხადოთ კარეთან, სანამ სახლში შევაცდომრად. მოკლედ, გესმით ხომ ჩემი აზრი, რაზეც ვსაუბრო? ასე რომ ისინი იკრიბებიან ზედა ოთახში, ამ ხუჩაბა ძღამით, უფალი და მისი მოწაფეები. მისი მიწიერი მსახურება დასასრულს უახლოვდება და ის ამბობს, რომ მესამე მუხში მან იცოდა, რომ ღვთისაგან გამოვიდა და ღმერთთან მიდიოდა. ასე ნათქვამი პირველ მუხშიც, ჩვენ წავიკითხეთ უკვე, მან იცოდა, რომ წავიდოდა ამ სამყაროსთან მამასთან. ეს აზრი აქ დიდი დამახასიათებელი ნიშანია. ეს დიდების უკან მისაღებად, მამის სახლში დაბრუნების გზაზეა უკვე. ის აპირებს დაუბრუნდეს დიდებას, რომელიც მას ჰქონდა მამასთან სამყაროს დაწყებამდე, შექმნამდე, და ის დიდებას უბრუნდება. ამიტომ იქნება ეს ის მომენტია, როდესაც ვიღაცა მას პირიქით უნდა დაბანოს ფეხები, განა იესომ დაბანოს ფეხები, არამედ ვიღაცამ უნდა დაბანოს ფეხები, იმიტომ ამ დიდების წინაშე დგას. ძალიან მალე ეს მოხდება და ბუნებრივია ისმის კითხვა, რომ ვიღაცამ უნდა პირიქით სცეს მას პატივი. შესაძლოა, რომ ამ 33 წლის დამცირების შემდეგ ვინმე წინ გამოვიდეს, მოხალისედ გააცნობიერეს ის ჯურის და აღდგომის ამაღლების გზაზეა და ეს არავის სამწუხაროდ არ მოსდის გონებაში. რომ იქნებ დროადო ჩვენ ვაღიაროთ მისი მომავალი სამეფო, მისი უდიდებულოსო, მისი დიდება, რომ ვიღაცამ ჩვენში ადგეს ლაპარაკი მოციქულებზე და დაბანოს მას ფეხები. ის აპირებს მიიღოს სახელი, რომელიც ყველა სახელზე მაღლა დგას. სახელი უფალთა უფალი და მეფეთა მეფე, რომლის სახელის წინაშე ყველა მოიყრის მუხზეცაში, დედამიწაზე, მიწის ქვეშ. მაგრამ სამწუხაროდ ესეთი ადამიანის და პიროვნების წინაშე არავინ არ ჩანს და არაკეთებს ამას, რომ მას დაბრალონ ფეხები. მას ფეხებს არავინ არ მას. ეს კი უკვე ნათლად გვიხატავს იმ სცენას. ისინი სადილზე ყველა ბინძური ფეხებით იწვნენ. ეს ძალიან უზრდელი და უპატივცემულ საქციელი იყო. ასე რომ ამ კონტექსში უფალი უნდა ყოფილიყო ძალიან იმედგაცრუებული და ძალიან დასერდიანებული. მაგრამ დაიმახსოვროთ, რომ ისინი ამ დროს კამათობენ კიდევაც. დიახ, ისინი კამათობენ იმ მომენტში, ლუკას 22 თავის მიხედვით, ისინი კამათობდნენ იმაზე, თუ რომელი მათგანი იქნებოდა ყველაზე დიდი სამეფოში. ხედავთ ახლა ყველა ამ სურათებს, რაც ჩვენ დავხატეთ? ასე რომ წარმოიდგინეთ, ისინი ყველა საკუთარ ღირსება, საკუთარ პატი, საკუთარ ამაღლებას ეძებდნენ და შენატრუნენ. და ამ დროს სრულიად დაავიწყდათ იესო ქრისტე თუ რა მისი წინაშე იდგა. აი ამ გარემოში არავის უნდა მონის როლის აღება. ასე რომ ასე არავინ არ იკისრა და არავინ არ გააკეთა თავის თავზე, რომ ფეხები დაებანა სხვებისათვის. ეს უნდა ყოფილიყო გულის დამწყვეტი და მამწუხრებელი ჩვენი უფლისათვის. ეს მათი სისუსტის, სულიერი სიზარმაცის კიდევ ერთი მაჩვენებელი იყო, მაგრამ მას მაინც უყვარდა ისინი. და სწორედ ეს ხდის ის სიყვარულს წარმოუდგენს, რადგან ისინი იმ მომენტში სულით ძალიან მახინჯები იყვნენ. დიახ, ასე საშინლად მახინჯები იყვნენ ისინი სულიერად. და შემდეგ იყო თავად იუდაც. წარმოიდგინეთ ის თუ როგორი მახინჯი იყო ის და როგორი ბოროტება ის მატარებელი. მაგრამ სწორედ ასე მივახცეთ და ვიცხებთ იმის გაგებას, თუ რას ნიშნავს, რომ მას უყვარდა ისინი მაქსიმალურად, უანგაროდ, ბოლომდე და სრულყოფილად, ყოველივე ამ ზემურის მიუხედავად.
ასე რომ როგორც ამას ხედავთ, აქ გასათვალისწინებელია მხოლოდ რამდენიმე პუნქტი. პირველი, მისმა სიყვარულმა განაცხადა და ეს იყო დემონსტრირება, მუხლი პირველი. და ჩვენ ის უკვე გავაკეთეთ. შეიყვარა რა თავისიანები, წუთი სოფელში რომ იყვნენ. ბოლომდე უყვარდა ისინი. ეს ამტკიცებს მის სიყვარულს. სწორედ იოანე აკეთებს ამ შთაგონებულ განცხადებას სულიწმინდის მეშვეობით. მან იცის, რომ მისი საათი მოდის. მან ისიც იცის, რომ მამასთან მიდის. ის კვლავ იმეორებს ამას მესამე ლექსში. იესო მიცოდა რა, რომ მამამ ყველაფერი მას მისახელთ, რომ ღმერთისაგან გამოვიდა და ღმერთთანვე მიდის. მისი დიდება უკვე ჰორიზონტზეა. ის უკვე ჩანს. დიახ, რა თქმა უნდა, მისი სიკვდილი გარდაუვალი და მყისიერე, მაგრამ ამის წყალობით, ამ აღლებისას დიდების მადლიდან ყველაფერი იცის. ის უნდა იყოს ის, ვისაც პატივს სცემენ, ადიდებდნენ, ამაღლებდნენ, თავაზიანად ეპყრობოდნენ, მაგრამ ეს ასე არ ხდება. ეს ასე არ არის. ასე რომ ის ავლენს თავის სიყვარულს, მოუსმინეთ, დაუმსახურებელ, სუსტ, ეგოის, თავმოყვარე მოწაფეებზე, რომლებიც ასეთი დამოკიდებულებით ბევრს ვერაფერს დააპირებენ ეკლესიის დასაარსებლად და სახარების დამოწმების გასაუმჯობესებლად. ამას ისინი არაკეთებენ. არადა თუ ამ საქციელით და ამით გაიგებენ ყველა, რომ ჩვენ მოწაფეები ხართ, ერთმანეთი გიყვართ, რას ფიქრებენ თქვენზე ასე მოქცევაზე სხვები? გულისხმობ იმას, რომ მოციქულებს, რომ დაეწერათ ამის შესახებ მოგვიანებით, რომ ერთმანეთის შთანთქმასა და დაკმენაზე იყვნენ გადასულები და ამ დროს სიყვარულს არ ანარჩენენ და უპირატესობას. თუ ეს არის ის, რაც ხდება თქვენს ეკლესიაში, თუ მანაც არის კამათი, ჩხუბიდა დაპირისებება, ჩვენ იცით, რომ ეს ყველაფერი მოციქულთა მიერ არის გადმოცემული ეპისტოლეებში. თუ ამას მსოფლიო დაინახავს, რა იქნებოდა მათი დასკვნა? არა ის, რომ ჩვენ გარდავიცვალეთ რაღაც ღვთაებრივი სიყვარულის გამოვლენის მიზნით, რომელიც არ გავს ყველაფერს, რაც მსოფლიო მიცის. ყველაფერი ამის წარმოდგენის შემდეგ ნებისმიერი ამის წამკითხველი ფიქრებდა, რომ ეხლაც იესო, როგორც ის ფარისევლებს გაუკეთა წინადღით, გაკიცხავდა მათ და გააკრიტიკებდა. მაგრამ გასაოცარია, რომ ის ამას არ აკეთებს. მას მხოლოდ უყვარს ისინი და ის აძლევს მათ მოდელს, ანუ მაგალითს იმისას, თუ როგორ უნდა უყვარდეთ მათ სხვები. ის პირიქით იცავს მათ. იესოს ბოლო მოქმედებები გამოირჩეოდა როგორც სიყვარულის მოქმედებები მეჩვენედე თავში, ლოცვის დროს. მისმა სიყვარულმა არ იცის დასასრული და არც საზომი. ვერანაირი ცვლილება ვერ შეაქვს მის გზას. მარადიულად იგივე სიყვარული მოედინება ერთი მარადიული წყაროდან. მარადიული სიყვარულით მას უყვარდა ისინი, სანამ ისინი დაიბადებოდნენ კიდევაც. უყვარდა ისინი უკუნითი უკუნისამდე. უყვარდა ისინი მარადიული სიყვარულით. საუკუნო სიყვარულით უყვარდა ისინი. ამბობს ჰიმნის ავტორიც, მიძღვნილი მადლით, რომ სიყვარული შეიცნო. მადლით, მადლით შეიყვარა ისინი. ის ამ სიყვარულის სრულყოფილ გამოხატულებას იძლევა, ასე რომ სწორედ ეს სიყვარული აქ გამშხავნებული და დემონსტრირებული. მეორე პუნქტი, მისი სიყვარული უარყოფილია. უარყოფილია სიყვარული მეორე ლექსში და თქვენ ალბათ იკითხავთ იმას, თუ რატომ არის ეს აქ მოცემული? აი ეს მეორე თავი რატომ არის აქ, მეორე მუხლი რატომ არის აქ მოცემული? ეს წარმოუდგენელი განცხადება სიყვარულს, რომელიც ჩვენ განვიხილეთ გასულ კვირას და ახლა ჩავწერთ. ბახშმის დროს ეშმაკმა უკვე ჩაუდო გულში იუდა ისკარიოტელს სიმონისძეს, რომ ეღალატა. ნუ თუ ეს ნამდვილად გვჭირდებოდა ჩვენ აქ, ჩვენ სიყვარულის ამ თელ გამოხატულებში ექსტაში ვართ, შესული პირველი მუხლი და უცებ ეს. რაზეა და რისთვის არის აქ საუბარი? ეს მართლაც უფრო სიმახინჯია და საზიზღარე. ეს დამღუპველია იუდასათვის. ეს მისთვის სამუდამოდ დამღუპველია. ჩვენ არც კი გვესმის იუდასი, განართული არ არის მისი გაგება მორწმუნეებისათვის, როგორ შეიძლება რომ ის სამი წელი იყოს ქრისტესთან, ნახოს ყველაფერი, მოისმინოს უყუროს იესოს ყველა მოქმედებას, იცოდეს მისი ცხოვრების აბსოლუტური სრულყოფილება და ბოლოს თავი მაინც სატანას გადასცეს. მან ეს უკვე გააკეთა, ის უკვე გადაცემული იყო სატანას, მან უკვე სატანის ხელში ჩაიგდო თავი და ახლა უკვე საბოლოოდ 27 სტროფში სატანა თავად შედის მასში. იმავე ღამეს ხუთშაბათ საღამოს ვახშამზე სატანა შედის მასში და იესო მიცოდა ისიც, თუ როდის გამოჩნდა სატანა. მან ისიც კარგად იცოდა, თუ რა არის ადამიანის გულში. მას შეეძლო აზრების საკითხვაც. მან ნამდვილად იცოდა, როდის გამოჩნდებოდა სატანა უხილავი და ცილის მწამებელი. სატანა გამოცხადა ზუსტ დროზე, ზუსტად განრიგზა და იესო მუთხრა იუდას, რასაც აკეთებ, გააკეთე სასწრაფოდ. წადი და დაასრულე შენი საქმე. წადი და მოაწყოთ ღალატი, რადგან ჩვენ გვაქვს განსაზღვრული დროის განრიგი. საათი ჩართულია, დარწმუნდით დარწმუნდით, რომ მე სიკვდილი დავისაჯო, როცა ხვალ პასეკის კრავებს მოკლავენ. დროს ნუ გაკარგავ, მიდი გააკეთე ის, რაც დაწერილია ჩემზე. აქ არის სატანისათვის გადაცემული ადამიანი. იესო თქვა მის შესახებ იოანეს 6-ე თავის 70-ე მუხლში. ის იყო ეშმაკი, ის ეშმაკი იყო. ასე რომ ზემურე თქვენს კითხვაზე პასუხი თუ რატომ ახსენებთ ეს აქ, რატომ? იმიტომ რომ კონტრასტი კვეთრი იყოს. კონტრასტი იმ დიდებულ
სიყვარულს, გაცხადებულ სიყვარულსა და უარყოფილ სიყვარულს შორის. ეს კონტრასტი კი სასწაულოა და საყურადღებო, ყურადსაღები. კონტრასტი სცენის მიღმა, შავ ფარდას აგდებს. სიყვარულის გამოხატულებაში ყველაფერს თამამი რელიეფით გამოარჩევს. ყველაზე შავი სიძულვილი უპირისპირდება უწმინდეს სიყვარულს. იუდა მოძულია და რაც უფრო მე ვერ ასრულებდა იესო იუდას ამბიციებს, ვერ აკმაყოფილა სიხარბეს, მით უფრო ზულდა მას იესო. იუდა ინტერესდება, მას ამოძრავებს სიხარბე, ამოძრავებს ამბიცია, ამოძრავებს თვითკმაყოფილება და მას არ აქვს სიყვარულის უნარი. სიამაყეს არ შეუძლია, რომ შეიყვაროს. არა აქვს სიყვარულის უნარი ამ ადამიანს. პირადმა ინტერესმა არ შეიძლება, რომ შეიყვაროს და იუდას არ შეუძლია, რომ შეიყვაროს. მაგრამ მას შეუძლია ზულდეს ყველაფერი, რაც ხელს უშლის მის ამბიციას. ასე რომ თქვენ უბრალოდ უნდა იცოდეთ, რადგან აქ ამ სურათის მიღმა. ეს არის იუდას სიძულვილი და სიყვარულის უარყოფა. სიყვარულის სიტყვები, რომელსაც იესო გვაძლევს ამ უხლებში და ამ მაგალითით ის გვაძლევს და იპყრობს ჩვენს გულებს, ასევე ათბობს ჩვენს გულებს, გვაიძულებს უფრო მეტად გვიყვარდეს იგი, ხოლო იუდას უფრო მეტად ეზიზღება იგი. ერთმა მწერალმა თქვა: მე ისურვებდი, რომ მოღალატის კოცნა, რომელიც იუდამ იესოს აჩუქა, ერთადერთი ყოფილიყო, მაგრამ სულიერი გაგებით, იესოს ეს ამ საათამდე მის ცხოვრებაში ალბათ უნდა განეცადა უკვე 1000-ჯერ. განა ფარისელოდ არ იქცევა, კაცობრივი ასევე დღესაც, როდესაც ისინი პირით აღიარებენ მას, მაგრამ საქციელით კი ღალატობენ. როდესაც ადიდებენ მის ჰუმანიზმს, ანუ მხოლოდ მის ადამიანურ ღირსებებს და მის ადამიანურ თვისებებს და ბუნებას, და ცამდე აყავთ მისი პიროვნება როგორც იდეალური კაცის, მაგრამ ამავე დროს მის ღვთაებრივი ბუნების გვირგვინს აგლეჯენ მას მის სამეფო თავიდან. მთელი ენთუზიაზმით უძღვნიან და უღერიან მას ჰიმნებს, როცა ამავე დროს ფეხით ელავენ მის სახარებას, მათი სიტყვისა და მათი საქმეების შეუსაბამობით, რაც სხვა არაფერია თუ არა იუდას ამბორი და მისი კოცნა. ციტატის დასასრული. ასე რომ ჯერ კიდევ არსებობენ იუდები ამ ქვეყანაზე ბლომად. სიყვარული გაჟღერებულია პირველ ლექსში და სიყვარული უგულოყოფილია იუდას მიერ მის ცხოვრებაში ჩვენს მასზე და მეორე მუხში და ჩვენ მასზე მეც ვისაუბრებთ მომავალ კვირასაც. და შემდეგ ბოლოს მესამე: სიყვარულია, რომელიც ნაჩვენებია და დემონსტრირებული იესოს მიერ. ის თუ როგორ უყვარდა მას თავისიანები და როგორ ვლინდება ეს სიყვარული. მე უკვე გითხარით, რომ ამ სიყვარულის ბუნება არის საკუთარი ინტერესების უინტერესობა. ამ სიყვარულის ბუნებას არ გააჩნია პირადი ინტერესი. ის მთლიანად ხმარდება სიყვარულის ობიექტს და ამიტომ ის მის თავს იმდაბლებს და სწორედ ამას აკეთებს იესო. ის გვაძლევს აქ ამის ნათელ მაგალითს, თუ როგორ უნდა გავიღოთ საბოლოო მსხვერპლი სიკვდილის გარეშე სიყვარულით, ისე რომ მთელი ჩვენი ცხოვრება გაყვეს ეს და გავაგრძელოთ ამის მსგავსად ჩვენი დამოკიდებულება სხვებისადმი. იესო მიცოდა, რომ მამამ ყველაფერი მის ხელში გადაცა. მან იცოდა, ვინ იყო ის. ჩვენ არ გვინდა, რომ ვინმე მიფიქროს, რომ რადგან იესო აკეთებს ამას, ის უბრალოდ ადამიანია და თავს იმცირებს, რადგან ის კაცია და მას უს ნათლად აჩვენებს, რომ ის უნდა იყოს თამდაბალი ან დამდაბლებული. არანაირად არა. ამას სახარების დამწერი იონე ძალიან გასაგება და ნათლად გვეუბნება და აქცენტებს სხვას იმაზე, რომ მესამე მუში იესომ იცოდა რა, რომ მამამ ყველაფერი მას მისახელთ, რომ ღმერთისაგან გამოვიდა და ღმერთთანვე მიდის. ეს არის მისი აბსოლუტური მარადიული არსებისა და მისი ღვთაერობის ბუნებაზე მეტყველი განცხადება. ამაშია მის მიერ საკუთარი თავის დამცირებისა და თამდაბლობის აქტის მთელი დედაასრი. ის დიდებიდან მოვიდა და წელში მოიხარა. ის ასევე ამ ხუჩაბაც ღამითაც იმ ოთახში წელში იხრება და იწყებს მეოთხე მუხლიდან წამოდგა სერობიდან, ზედა სამოსელი გაიხა და აიღო პირსახოსი და წელზე შემოირტყა. მერე წყალი ჩაასხა საბანელში და მოწაფეთათვის ფეხების ბანვა დაიწყო. თან იმ პირსახოცით უშრალებდა წელზე რომ ერტყა. ახლა გაიხსენეთ მეორე მუხლი სერობის დღე, ვახშამის დროს. ესე იგი მეორე მუხლი გვეუბნება, რომ უკვე ვახშამი დაწყებულია, ანუ ისინი უკვე ჭამენ. ისინი უკვე პასექის ტრაპეზზე არიან და ფეხის დაბანო არავის არ გახსენებია და არ უკისრია საკუთარ თავზე. არავინ მოხალისე არ არის ამ საქმის გასაკეთებლად. სრულიად არავინ. და სხვათაშორის პირველი იოანეს მესამე თავის 18-ე იოანეს შეგვახსენებს 18-ე მუხლიდან: შვილებო, გვიყვარდეს არა სიტყვითა და არა ენით, არამედ საქმითა და ჭეშმარიტებით. გიყვარდეთ არა მხოლოდ სიტყვით, არამედ რითი? სწორედ იმით, რასაც შენ აკეთებ, რაც ავლენს ამ სიყვარულს. იესო აკეთებს იმას, რასაც არავინ გააკეთებს, რასაც არავინ არ აკეთებს.
ანუ ის დგება შუა ვახშიდან, ისხნის გარე სამოს და რჩება მხოლოდ ქვედა სამოსით, რომელიც ჩვეულებრივი ეცვა. პისახოთს იღებს და წელზე პისახოთს იკრავს. შემდეგ ამოიღებს წყალს ქვევრიდან, რომელიც ყოველი ადგილას კართან იყო ფეხის დასაბანად და ჩაასხავს წყალს ჯამში და იწყებს მოწაფეების ფეხების დაბანას და პისახოთსის გაწმენდას, რომელიც შემოსარტყული ქონდა წელზე. მან გაიხადა თავისი გარე სამოსი, რათა ის არ დასველებულიყო, არ დასხურებოდა და არ დაესვარა ის ჩუჩყიანი წყლით. ეს იყო ძალიან თამდაბალი აქტი და მის მიერ ქმნილი საქმე. მეთევზის სხვა მეთევზის ფეხის დაბანა, როგორებიც იყვნენ ეს ჩვენი მოციქულები, ეს მცირე დათმობა იყო საკუთარი სიამაყისა. ეს თამდაბლობის მცირე საქციელი იყო, მაგრამ შემოქმედის მხრიდან ფეხის დაბანა ამ ამაყე კაცებისთვის, რომლებიც ამ პარტავნობაში ცოდვილები იყვნენ, მართლაც რომ საკუთარ მეს საოცარი დათმობაა. თქვენ შეიძლება ეფიქრო, რომ შესაძლოა ეს არის გაზვიადებული, ანუ რაღაცა ისეთი აქტი, იმიტომ რომ ეს შესაძლოა მან დაბანა ფეხები, რომ რაღაცნაირად უკვე წმინდანი იყო, ან მათ რაღაც არ უნდა რომ ცოდვილება წარმოეჩინა. ისინი ხომ უკვე ამდენი ხანია მასთან იყვნენ და კარგად იქცეოდნენ. არა, ის ფეხებს ბანს მათ ვინც ჯერ კიდევ ამაყია. საკუთარი ინტერესებით არიან დაინტერესებული, საკუთარი თავის განდიდებით და ამბიციებით არიან დაკავებული. ზუსტად ასეთ ხალხს ბანს ის ფეხებს. ეს არ არის ანარარი გაზვიადება. ეს არის ზუსტად ფაქტების აღწერა, როგორიც იყვნენ ისინი. იმიტომ ამ აქტის წინ ისინი კამათობდნენ და კიდევ აი ესე უპატივცემულოდ ექცეოდნენ იესო ქრისტეს. აი ესეთები იყვნენ და ესეთ ადამიანებს ბას თავად უფალი სამყაროს შემოქმედი ფეხებს. დიახ, ეს არის ის, რასაც ის აკეთებს და ვისაც ის ამას უკეთებს. ისინი ბეთანი და ბინძური ტალახიანი იერუსალიმის ქუჩებში ზედა ოთახში მისასვლელად მივიდნენ. ჭუჭყენი ან ტრიანი გზა იყო იერუსალიმ და ბეთანიაში გამავალი. ისინი ერთგვარად თავიანთ ფიქრებში დამოუკიდებლად ცდილობდნენ თითოეულს ინდივიდუალურად სურდა დარწმუნებულიყო იესოს თვალში, რომ არ დამცირებულიყო რამენაირად ისეთი რამის გაკეთებით, რამაც შეიძლება რომ როგორმე შეელახა მათი ღირსება. ამიტომაც არ ცეთნი, არაფერს არ აკეთებენ. არ მოძდით თავში ის, რასაც იესო აკეთებს. არავინ არ იჩენს ინიციატივას თავი რომ დაინდალოს და ფეხები დაბანოს. არათუ სხვებს, არამედ თავად იესოსაც კი. ამიტომ იესო თვითონ კართან მიდის თავად, ემზადება და ფეხებს ბანს მათ. გასაოცარია მათ ასეთი მოკლე მეხსიერება, განა სწორედ ამ კვირის დასაწყისში არ უთხრა მათ მათეს აღარების 23 თავში მეთერთმეტე ხოში. უდიდესი თქვენ შორის რა? თქვენი მსახური იყოს, ეუბნება იესო. ეს სიტყვები ერთ ხურში შეუშვეს და მეორეში გამოუშვეს. ასე რომ სიმშვიდით, დიდებულებით ის დგება, იხსნის გარესამოს, ირტყავს წელზე ამ პისახოს და იწყებს მათ ბანვას. მე არ მინდა სპეკულირება თქვენც რომ მე არ მიყვარს ამის კეთება, მაგრამ ვიცი რომ მან ამ მისმა საქციელმა განადგურა ის ადამიანების სრულიად. ეს იყო შოკის მომგვრელი და მოულოდნელი მათთვის. თქვენ უნდა გჯეროდოთ რომ ეს იქნებოდა ამის ძახილი. ვაი, უი, ეს არ შეიძლება რომ მოხდეს. ეს ის ხმაურია რომელიც საბოლოოდ პეტრემაც გამოთქვა. ეს არ არის სწორი, ეს არ იქნება. ამას მე ვერ დავუშვებ, ამას მე ვერ მივიღებ. ისინი შეცუნებულები არიან, დამწუხრებული, სინანულით გამშვალული, მხილებული და ნასამართლები არიან, რადგან უფალი აკეთებს იმას, რისი გაკეთებაც არც ერთ მათგანს არ სურდა და ტვინშიც კი არ მოუვიდათ. შეხედეთ მათ იცოდნენ რომ ფეხის დაბანა ეს ყველაზე დაბალი რამ იყო სოციალურ კიბეზე. ამას ღრმად უნდა ეტკინა მათი გულები. ეს იყო ღრმა გაკვეთილი სიამაყის საკითხზე, რადგან სწორედ ასე მოქმედებდნენ ისინი. ამიტომ იესო მიდის მათი ფეხების დასაბანად. ის მოდის სიმონ პეტრესთან და რა თქმა უნდა ამ დროისათვის ზუზუნი პეტრემდეც მოვიდა და მასაც თავისი გრძნობები აქვს, ასე რომ მან უთხრა მას: უფალო, უფალო, და ის ცდილობს კონტრასტის გაკეთებას. უფალო, შენ მიბან ფეხებს? ეს არ შეიძლება რომ მოხდეს. ახლა იცოდეთ ის თუ ვინმე იცოდა ეს ყველაზე მეტად პეტრე იყო. პეტრემ იცოდა ნამდვილად თუ ვინ იყო იესო. მან იცოდა, რადგან ეს თქვა: შენ ხარ წმინდა, ვისთან წავიდეთ? ხოლოდ შენ და შენ გაქვს საუკუნო სიცოცხლის სიტყვები. ჩვენ გვწამს და დარწმუნებული ვართ რომ შენ ახარ წმინდა. მან თქვა: შენ ახარ ქრისტე, ზეცოცხალი ღმერთისა. მან იცოდა ის თუ ვინ იყო იესო. დანარჩენებმაც იცოდნენ ვინ იყო ის. ამაზე კამათი არ ყოფილა. მან ასევე იცოდა ის თუ ვინ იყო ის იგივე ბიჭი, რომელმაც თქვა: გამშორდი უფალო, რადგან ცოდვილი კაცი ვარ. გასოთ ხომ თებს ჭერის დროს, როდესაც იესომ სასწაული მოახდინა. მას ბევრი შეხსენება ჰქონდა თავადუფლისაგან, თავისი ცოდვილობის შესახებ. ფაქტობრივად მან იცოდა კარგად რომ ის ძალიან ცუდი იყო, რომ უფალმა უთხრა მას: არც ისე ადრე დიდი ხნის წინ გამშორდი რა, სატანავ. აი ესე მიმართა პეტრეს გახსოთ, როდესაც პეტრემ მას სთხოვა რომ არ გასულიყო ჯვარზე თავის შესაწირად. ასე რომ პეტრეც ცდილობს შექმნას კონტრასტი, რომელიც მისთვის გასაგებია. უფალო, შენ ბან ფეხებს? მე ცოდვილ კაცი ვარ. და ის ამ დროს, რა თქმა უნდა, სხვების სახელითაც საუბრობს. ის გაუგნებულია, მას არ შეუძლია ამის ნება დართოს იესოს, ამ სამყაროს ბატონ პატრონს.
მას არ შეუძლია ამისნება დართოს მის უფალსა და მის ღმერთს. უპასუხა იესო და უთხრა მეშვიდე მუხლში: რას ვაკეთებ? შენ ახლა ვერ ხვდები, მაგრამ შემდგომში გაიგებ. ის ასაუბროს ფეხის დაბანვაზე მარტო. ახლა ის ამ სურათიდან რეალობაში გადადის. ის ამბობს: პეტრე, შენ მაინც ვერ მიიღებ ჩემს დამცირებას. თქვენ არ გესმით ეს. ეს აქტი არ გესმით, ჩემი თავდაბლობის აქტი თქვენთვის გაუგებარია. ახლა დაიმახსოვრეთ, რომ მათი შეხედულება მესიის შესახებ იყო ის, რომ ის ტრიუმფალურად უნდა მოსულიყო მის დიდებაში და დამჯდარიყო ისრაელის ტახზე მეფედ. მათ ჰქონდათ ტრიუმფალისტური შეხედულება მესიაზე. იგი მოდის, ის არსებს სამეფოს, ის გადააგდებს ტრებს, ანუ რომის უღელს, ის მეფობს და მართავს იერუსალიმზე, ისრაელზე და მთელ სოფლიოზეც. ანუ ყველაფერი ის, რაც ნაწილასარმთყველები იყო ადრე ძველ აღთქმაში. ყველაფერი, რაც ღმერთმა აღუთქვა დავითს, ყველაფერი, რაც ღმერთმა აღუთქვა აბრაამს, მოსეს და რასაც იმეორებენ უკვე წინასარმთყველებიც. მათ ჯერ კიდევ ჰქონდათ ტრიუმფალისტური მესიანური შეხედულება. აღდგომის შემდეგაც კი, გასოთ საქმეების პირველი თავის მეექვსე მუხლში ამობენ. ამიტომ შეკრებილი ეკითხებოდნენ მას: უფალო, ამ დროს ხომ არ აღუდგენ ისრაელს სამეფოს? უთხრა მათ: თქვენ არ გეხება დროების ან ვადების სონდა, რომელიც მამამ დაადგინა თავისი ხელმწიფობით. მათ ჰქონდათ სამეფოს პერსპექტივა. მათ ვერ გაიგეს და ვერ მიიღეს იესოს მიერ საკუთარი თავის ასეთი ფორმის დამცირება და დამდაბლება. ასე რომ ჩვენი უფალი ეუბნება მას: შენ ახლა ეს არ გესმის, პეტრე, მაგრამ თქვენ საბოლოოდ მიხვდებით, ასე რომ ეს ჩემი დამცირება დიდი გეგმის ნაწილია. გარკვეული გაგებით, ეს შენთვის მაგალითია იმისა, თუ როგორ უნდა გიყვარდეს შენს. და ეს არის ჩემი განსხეულების, დამცირებისა და დათმობის მეტაფორა. თქვენ ვერ ხედავთ ამ ყველაფერს, მაგრამ შემდეგში დაინახავთ ამას. და მან პეტრემ მართლაც რომ დაინახა, შეიგნო და გააკეთა ეს. თუ წაიკითხავთ პირველ პეტრეს წერილს, თქვენ ადვილად მიხვდებით იმას, რომ მას უკვე სრულად ესმოდა ქრისტეს ეს დათმობა და დამდაბლება ამ ფორმით, მე-18 მუხლიდან. რადგან იცით, რომ არა ხწნადი ვერცხლით ან ოქროთი იქენდი გამოსყიდული, მამებისაგან მეკვიდრობით გადმოცემული ამაო გზიდან, არამედ ქრისტეს ძვირფასისხლით, როგორც უბიწო და უმაკო კრავისა, რომელიც წუთის სოფლის შექმნამდე იყო წინასწარ განწესებული, მაგრამ უკანასკნელ დროს მოგვევლინა თქვენი გულისთვის, ვინც მის მიერ იწამეთ ღმერთი, რომელმაც კვდრეთით აღადგინა იგი და მის სამას დიდება, რათა ჰქონდეთ რწმენა და ღვთისიმედი. ანუ მას უკვე ესმოდა მისი განსხეულება, ანუ მისი ინკარნაცია, მას ესმოდა ეს დამცირება, მას ესმოდა იესოს სიკვდილი დაშა. ის წერს ამის შესახებ პირველ თავში და ის ამბობს ამას მეორე თავშიც: მანიტივრთა ჩვენი ცოდვები საკუთარი სხეული ჯვარზე, მან ეს საბოლოოდ მიიღო და დაწერა ამის შესახებ. იოანემაც ასევე მიიღო და დაწერა ამის შესახებ სხვა მოციქულებმაც, მაგრამ მათ მაინც არ ესმოდათ ეს დამცირება ჯვარამდე. ასე რომ ის ამბობს: პეტრე, შენ ახლა ვერ ხვდები ამ დამცირებას, შემდგომში გაიგებთ. პეტრე ამტკიცებს იმ ფაქტს, რომ ის ამას ვერ ხვდება და თქვა: იუარა პეტრე, უკუნისამდე არ დამბან ფეხებს მეორე მუხლი. და აქ აქცენტი კეთება ნაცვალ სახელზე: უკუნისამდე. ანუ ის ამბობს: არასოდეს უფალო, არ დამბა ჩემს ცოდვილ ფეხებს არასოდეს. თითქოს ხალხულ და გლეხურ ენაზე თქვა ეს: რაშვები, რაქნა ეს, გაჩერდი, ამას არ იზავ. მართლაც რომ პეტრე საკმაოდ თავხედი პიროვნება, ის ესაუბრება სამყაროს შემოქმედ საკუთარი სტანდარტები და უყენებს მას პირობებს იმისას, თუ რა არის სწორი და რა არა მისი მონანიების და მისი განწყვეტის პროცესში. ის უწოდებს იესოს უფალს და იქცევა ისე, რომ თითქოს ის არის თვითონ უფალი. აქ მისი ლექსიკონი და ინტონაცია ექსტრემალურია და უკიდურესი. უარყოფის გამოხატვა სიტყვით უკუნისამდე, ანუ არასოდეს, ეს არის უძლიერესი შესაძლო უარყოფა. ის თითქოს მთელი მარადისობის განმავლობაში ამბობს: სამუდამოდ, არავითარ შემთხვევაში, არავითარ შემთხვევაში არ დამბან ფეხებსო. ეს მოგვარებულია და ეს უკვე ჩემს მიერ გადაწყვეტილი ამბობს პეტრე. დასკვნა დაფიქსირებულია კონკრეტულად. ეს არ მოხდება არანაირად. მაგრამ უთხრა მას იესო: თუ მე არ დაგბან შენ ახლა ფეხებს, შენ ჩემთან წილი არ გექნება. ჰო, უკვე მაშინ ამაზე პეტრე ამბობს მეცხრე მუხლში: მაშინ უფალო დამბანე არა მარტო ფეხები, არამედ ხელებიც და თავიც. ის ერთი უკვედურესობიდან მეორეში გადარბის. პირველში ჯერ არასოდეს დამბან და ახლა ის უცებ მომენტალურად 180 გრადუსით დამბანე ყველაფერი ითხოს. რა ეტაკა და რა მიმოქმედა მასე ასე სწრაფად? იმან რომ მას ყველაფერზე მეტად სურდა, რომ ქონოდა ყველაზე ახლო და მჭიდრო ურთიერთობა იესო ქრისტესთან. გახსოვთ მეექვსე თავი 65 მუხლიდან? უთხრა: ამიტომ გეუნებოდით, რომ არავის შეუძლია ჩემთან მოსვლა, თუ მამისაგან არ ექნება მიცემული. ამის შემდეგ ბევრი მისი მოწაფე და გენი უკან გაბრუნდა და აღარ მისდევდა მას. 9:12 იესომ: თქვენ ხომ არ გინდა წასვლა? მიგო სიმო პეტრო: უფალო, ვიღასთან წავიდეთ, საუკუნის ცოცხლის სიტყვები შენა გაქვს. ჩვენ ვიწამეთ და შევიცანდროთ შენ ახარ ქრისტე, ზეცოცხალი ღმერთისა.
18 ესომ, განა 12 არ აგირჩიეთ, ერთი თქვენგან ეშმაკია. ეს თქვა იუდა სიმონიზეზე, ისკარიოტელზე, რადგან მას 12-თაგან ერთ-ერთს უნდა გაეცა იგი. ანუ პეტრე ამბობს, მე შენთან ურთიერთობა მინდა, ამბობს პეტრე. უფალო, თუ ასე შევინარჩუნებ შენთან ურთიერთობას, დამბანე მთლიანად, ლიბანოში წამიყვანე. რას გულისხმობდა იესო, როცა თქვა, თუ არ დაგბან, შენთან წილი არ აგაქვსო. ისე ის არ იყო გამოსული ილუსტრაციიდან რეალობაში. ის საუბრობდა პეტრეს სრულიად განწმენდის აუცილებლობაზე. მას სჭირდებოდა ის, რაც ეზეკიელმა დაპირდა ახალ აღთქმაში ებრაელებს და ყველას, ანუ დაბანვა. გახსოვთ მე-16 თავიდან. ეზეკიელის მე-16 თავი პირველი მუხლიდან წავიკითხავ. იყო სიტყვა უფლისა ჩემდაბი. ძეოკაცისა მიუთითე იერუსალიმს მის სისაძაგლეზე. უთხარი ასე უნებად თქო უფალი ღმერთი იერუსალიმს. წარმოშობა და სამშობლო შენი ქანაანის ქვეყნიდანა, мама შენი ამორეველია და დედა შენი ხეთელი. იმ დღეს შენ რომ დაიბადე, არც ჭიპლარი მოუჭირათ შენთვის და არც წყლით განბანილ ხარ გასასურთაველად, არც მარილით გახეხილ ხარ და არც საფენებში შეფუთულ ხარ. და ასევე 36 თავში 25 მუხლიდან ეზეკიელი იმეორებს. გასხურებთ წმინდა წყალს და გასუფთავდებით მთელი თქვენი სიგილწისაგან. ყველა თქვენი კერპებისაგან გაგასუფთავებთ. ჩაგიდგავთ ახალ გულს და ახალ სულს ჩაგიდგავთ. ქვის გულს მოგაშორებთ, სხეულიდან და ხორცის გულს ჩაგიდგავთ. ანუ მას სჭირდებოდა ის, რაც პავლემ ტიტეს მიწერა. ტიტეს მესამე თავში მეხუთე მუხლში კითხულობ. მან ვიხსნა არა მართალი საქმეების გამო, ჩვენ რომ ჩავიდინეთ, არამედ თავისი წყალობით, ხელახლა შობის განბანითა და სულიწმინდის მიერ განახლებით. მისი რეგენერაციისთვის განბანვა. აი შეიძლება პეტრეს მას სულიერი განწმენდა შეიძლება ქრისტე კი თვითონ მცირდება ინცირებს საკუთარ თავს და საბოლოოდ მიდის ჯვარზე რათა მიეწოდებინა ამ სულიერი განწმენდის საშუალებები ამიტომ პეტრე შენ ვერ შეაჩერებ ამ დამცირებას მე ამ ჩემს დამდაბლებას შენ ახლა ვერ გაიგებ და ვერ შეაჩერებ მე სულ ქვემოთ მივდივარ შენი ფეხის დაბანვამდეც კი დავდივარ და დავდები ფეხის დაბანვას რომელსაც მე ჯვარზე მივყავარ შენ უბრალოდ უნდა მიიღო ის. შენ უნდა მიიღო ჩემი ეს დამცირება. ჯვარზე გაკვრით, რადგან მხოლოდ ასე განწმენდ შენ. ეს არის თქვენი განწმენდის საშუალება. პეტრე უკვე გადარჩა იმით, რაც ქრისტემ ჯერა არ გააკეთა და არ გააკეთებდა მომდენო ორი დღის განმავლობაში, მაგრამ ეს უკვე გამოიყენებოდა მასზე, ისევე როგორც ძველი აღთქმის ყველა მორწმუნეზე. ასე რომ იესო ამბობს, არავის აქვს უსაფრთხო ურთიერთობა ღმერთთან, თუ ეს ადამიანი არ განიწმინდა იესოს სისხლის მიერ. თუ არ დაგბან თუ არ დაგბან აფეხებს შენ, ჩემთან წილი არ აგაქვს. ნება მომეცით, რომ ცოტა გავაფართოვოთ ეს აზრი. არ არსებობს ხსნა სხვა სახელში, გარდა იესო ქრისტეს სახელის. არ არსებობს შენდობა, არ არსებობს ცოდვისაგან განწმენდა, არ არსებობს გამოსყიდვა გარდა ქრისტეს მეშვეობით. არავინ მივა მამასთან თუ არა ჩემ მიერ. მე ვარ გზა, ჭეშმარიტება და სიცოცხლე, ამბობს იესო. გსურთ ღმერთთან ურთიერთობა, ის მოდის ჩემი მეშვეობით. თუ მე არ გაგწმენთ, არ ხარ სუფთა. შენ ჩემთან წილი არ აგაქვს. ერთადერთი ხსნა არის იესო ქრისტეს მეშვეობით. ასე რომ ჩვენი უფალი ამ მარტივი აქტიდან მიდის სულიერი ჭეშმარიტების გამოსახატავად ყველა თაობებისათვის, მათ შორის ჩვენთვისაც. მთლიანად, როცა მან თქვა, ცხადია რომ პეტრეს სული განკურნება სულდა ამით. იესოს მიყვება ამ სული ჭეშმარიტების მეათე მუხლში, იესო ეუბნება მას. შეძახა სიმონ პეტრო, უფალო, მაშინ მარტო ფეხები კი არა, არამედ ხელებიც და თავიც. იესო უთხრა: განბანილს მხოლოდ ფეხების დაბანა ჭირდება, რადგან ის მთლად სუფთა და თქვენ სუფთანი ხართ, ოღონდ ყველა არა. ასე რომ შენ აღარ გჭირდება სხვა აბაზანა პეტრე. ისინი ამ დილით უკვე იბანავდნენ კიდევაც, როცა ალბათ ბეთანიდან წამოვიდნენ. იქნებ სულაც მათ მართასთან და ლაზარესთან, მარიამთან დარჩნენ, მაშინ იბანავეს. ისინი მერე ფეხით წავიდნენ, ფეხით გაივლიდნენ იმ დღეს, ხოლო შემდეგ კი ეხლა ზედა ოთახში არიან. ამიტომ მათ არ შეძლებოდათ აბაზანას ხეულის ტრიად დასაბანად. მათ უბრალოდ შეძლებოდათ ტრიანი ფეხების დაბანა. ეს ისეთი დიდებულია, ნახეთ რას ამბობს ის. პეტრე, შენ აღარ გჭირდება ხსნა. თქვენ უბრალოდ გჭირდებათ გასუფთავება. თქვენ სუფთანი ხართ უკვე. ვიდრე რომ შეხედოთ ამ ადგილს ძალიან ყურადღებით. ნახეთ რას ამბობს ის. პეტრე, შენ სუფთა ხარ, თქვენ სუფთა ხართ. პეტრე ფიქრობდა, რომ ეს იყო ყველაზე დიდი განცხადება, რაც კი მას ოდესმე მოუსვენა მთელი ცხოვრების განმავლობაში, რადგან იესომ უბრალოდ უთხრა მას. პეტრე, შენ გადარჩენილი ხარ. მან უბრალოდ უთხრა, შენ ხსნილი ხარ პეტრე. რამდენი თქვენგან ისურვებდა იმას, რომ იესო გამოჩენილიყო, მოსულიყო თქვენთან და ეთქვას. სხვათა შორის უბრალოდ მინდა იცოდე, რომ შენ გადარჩენილი ხარ. აბა დაფიქრდით, რა მნიშვნელობის მატარებელი იქნებოდა ეს ხვითყვი თქვენთვის? ეს რო ჩემთვის ეთქვა, ვაუ, ვაუ. მე ვიტყოდი ხუმრობ, ისე კი არ გამიგოს, რომ მეჭვი მეპარება ჩემს გადარჩენაში. მაგრამ ეს რაღაც ევფორიაში ჩამაგდებდა, შოკის მონგრელი იქნებოდა ჩემთვის, რომ პირდაპირ სამყაროს ბატონ პატრონი მიდასტურებს. წარმოიდგინეთ, სამყაროს ბატონ პატრონი, რომელიც ხელშიც არის კაცობრიობის ბედიღბალი,
შენ პირადად გეურება ამ სიტყვებს, რომ შენ ჯონ უკვე გადარჩენილი ხარ. ნუ გეშინია, ნუ განერვიულო შენ გელის მარადისობა ჩემთან ერთად 60-ში. წარმოიდგინეთ რა ეს? გულისხმობ იმას, რომ ეშმაკს შეუძლია ნებისმიერ ჩვენ განიცდუნება გარკვეული ეჭვებით ნებისმიერ მომენტში. ის კი ამბობს, რომ თქვენ ყველანი უკვე სუფთები ხართ. თქვენ ყველანი უკვე გადარჩით. თქვენ ყველანი განახლდით. თქვენ ყველანი გამოსყიდული იქნით. თქვენ ყველას სიცოცხლე მოგენიჭათ. მაგრამ არა ყველა თქვენგანი მეთორთმეტე მუხლში ააგრძელებს, რადგან მან იცოდა, ვინც გაცენდა მას. ამიტომ მან თქვა, ყველა თქვენგანი არ ახართ სუფთა? იქ იყო ერთი არაგადარჩენილი ადამიანი და ჩვენი უფალი ცხადყოფს, რომ ის ამბობს ამას. თქვენ სუფთა ხართ კაცებო, მაგრამ არა ყველა. რა წარმოუდგენელი მომენტია მის მოსმენა, რომ შენი ხსნა ძალაშია. უკვე მას საბუთი გაიცა. თქვენ იკითხავთ, როგორ გავიგო, რომ ჩემი ხსნა ძალაშია? როგორ? ჩვენ უკვე ეს წავიკითხეთ პირველი იოანეს წერილში. გაიხსენეთ პირველი იოანე თავი მეორე. შვილებო, ამას გწერთ იმისათვის, რომ არ შეცოდოთ, ხოლო თუ ვინმე შეცოდას, ყვავს შუამდგომელი მამის წინაშე, მართალი იესო ქრისტე. ის არის ჩვენი და არამარტო ჩვენი, არამედ მთელი ქვეყნიერების ცოდვების მიმტევებელი. იმით გავიგებთ, რომ შევიცანეთ იგი, თუ ვიცავთ იმის ცნებებს. ვინც ამბობს შევიცანიო იგი, მაგრამ მის ცნებებს არ იცავს, ცრუა და ჭეშმარიტება არ არის მასში. ხოლო ვინც მის სიტყვას იცავს, მასშია ჭეშმარიტად აღსრულებული ღვთის სიყვარული. ამით ვიგებთ, რომ მასში ვართ. ვინც ამბობს, რომ მასში რჩება, მოვალია ისევე მოიქცეს, როგორც ის იქცეოდა. აი ეს არის სწორედ ამის სკიცებულება, რომ ჩვენ გადარჩენილი ვართ. ეს არის სკიცებულება იმისა, რომ თქვენ უკვე განიბანელით, რომ თქვენ უკვე სუფთანი ხართ. თქვენ აღარ გჭირდებათ ხელახლა გაწმენდა. თქვენ უბრალოდ გჭირდებათ ფეხების პერიოდული დაბანა. აბა რას ნიშნავს ეს? მაგრამ როცა მორწმუნეები ვართ, რას ვაკეთებთ? როგორ ცხოვრობთ ჩვენი ცხოვრებით? პირველი იოანეს პირველი წელი ჩვენ ვაგრძელებთ ჩვენი ცოდვების აღიარებას და ის აგრძელებს ჩვენ განწმენდას ყოველგვარი უსამართლობისაგან. ნახეთ იგივე პირველი იოანეს პირველი თავიდან, პირველი მუხლიდან, იმაზე რაც იყო დასაბამიდან, რაც მოგვისმენია და ჩვენი თვალით გვინახავს, რასაც ჩავკვირვები ვარ და ჩვენს ხელებს მოუსინჯავს სიცოცხლის სიტყვაზე, რადგან სიცოცხლე გამოჩნდა და ჩვენ ვიხილეთ, მოწოდა და უწევთ თქვენ ამ საუკუნის სიცოცხლეს, რომელიც მამასთან იყო და ჩვენ გამოგვეცხადა, რაც გვინახავს და მოგვისმენია. გაუწყვეთ, რომ თქვენს გქონდეთ მოზიარება ჩვენთან, ხოლო ჩვენი მოზიარება არის მამასთან და მის ძესთან, იესო ქრისტესთან. ამას გწერთ იმისათვის, რომ სრულ იყოს თქვენი სიხარული. აჰა, უწყება, რომელიც მისგან მოისმინა და თქვენ გაუწყვეთ. ღმერთი არის სინათლე და არავითარი სიბნელე არ არის მასში. თუ ამბობთ, რომ მოზიარობა გვაქვს მასთან, მაგრამ სიბნელეში დავდივართ, მაშინ ვიტყუებით, არ ვიქცევით ჭეშმარიტების მიხედვით. ხოლო თუ სინათლეში დავდივართ, როგორც ის არის სინათლეში, მაშინ მოზიარობა გვაქვს ერთმანეთთან და მისი ძის, იესო ქრისტეს სისხლი გვწმენს ყოველგვარი ცოდვისაგან. თუ ამბობთ, რომ არ გვაქვს ცოდვა, თავს ვიტყუებთ და ჭეშმარიტება არ არის ჩვენში. თუ ვაღიარებთ ჩვენ ცოდვებს, მაშინ ის ერთგული და მართალი მოგვიტევებს ცოდვებს და გაგვწმენს ყოველგვარი უმართლობისაგან. თუ ამბობთ, არ შეგვიცოდავსო, ცრუს ახავთ მას და მისი სიტყვა არ არის ჩვენში. ასე რომ, კარგი ამბავია პეტრე, შენ გადარჩენილი ხარ, ეუბნება მას იესო. ჩვენ ხომ ვიცით, რომ პეტრეს უბრალოდ რამდენი სისუსტე ჰქონდა. ასე არ არის? გავიხსენოთ მისი ისტორია, ის კი გვამხსენებს ჩვენს. გულისხმობ იმას, რომ თუ შენ თავს ხედავ პეტრეს მსგავსად, შენს გიკვირს. უფალი ამბობს, რომ შენ სუფთა ხარ. ხო, როგორ შეეძლო მას ეფიქრა, რომ სუფთაა, რადგან ის უკვე დაფარულია ღვთის სიმართლით, ქრისტეს წმენით. მაგრამ ის ასევე აგრძელებს იმას, რომ ყველა არ ხართო სუფთები. არის საბოლოო წერტილი და დასკვნამდე, სადაც ჩვენ უკვე მივდივართ და ამ ადგილს მივყავართ. ანუ სიყვარული, ეს არის დემონსტრირებული და განცხადებული. სიყვარული ასევე იქ უარყოფილია. სიყვარული გამოიხატება ჩვენი უფლის ამ წარმოდგენის მოქმედებაში. სიყვარული ნაჩვენებია იმაში, რომ ის დაბლდება ყველაზე დაბალ დონემდე, აკეთებს ყველაზე ბინძურ საქმეს, ზრუნავს უბრალო მოთხოვნილებებზე, თავგანწევრი და დაუზოგავად. და ბოლოს, სიყვარული რეკომენდირებულია და მოწოდებული. ან თუნდაც ნაბრძანები. მე შემიძლია ამის გაკეთება 5 წუთში მოახერხო. ბოლო ლექსები. თქვენ ხედავთ, სიყვარულს აქ იბარებენ და უბრძანებენ. თუ გნებავთ, ასე შეიძლება რომ ეს ახსნათ. მე-12 მუხლიდან. მათთვის ფეხების ბანას რომ მორჩა, აიღო თავის სამოსელი, კლავ დაჯდა და უთხრამათ. იცით, რა გაგიკეთეთ? თქვენ მე მოძღვარსა და უფალს მიწოდებთ. მართალს ამბობთ, რადგან ვარ. ამიტომ თუ მე მოძღვარმა და უფალმა დაგბანეთ ფეხები, თქვენც უნდა დაბანოთ ერთმანეთს ფეხები. მაგალითი მოგეცით, რათა როგორც მე მოგეკეცით, თქვენც ისე მოიქცეთ. ჭეშმარიტად გეუნები თქვენ. მონა არ არის თავის ბატონზე დიდი და არც მოციქულია თავის წარგზავნილზე დიდი. რა კი ეს იცით, ნეტანი ხართ, თუ ამას აღასრულებთ. აი ეს არის თქვენი გაკვეთილი, ამბობს იესო.
ასე შეიყვარეთ თქვენც. გიყვარდეთ თავდაუზოგავად და თამდაბლად, ცხოვრების ყველაზე ღარიბ უბრალო აუცილებლობაში. დაიწყეთ იქიდან და მერე ყველაფერი სხვაც, რომელიც უფრო ამაღლებულია, ისიც მოვა და ისიც მოგეცემათ. სიყვარული მოთხოვნილების ყველაზე დაბალ დონეზე. მე მოგიყვანეთ თქვენ მაგალითი, ეს არის მაგალითი იმისა, რომ თქვენ უნდა მოიქცეთ ისე, როგორც მე გავაკეთე თქვენთვის. ეს არის უფლის მოწოდება მისი მიმდევრებისათვის. თუ მე უფალმა შელობა დიდი და მცირემდე, თუ მე მასწავლებელმა გავაკეთე ეს, თუ მე მეთექვსმეტე სროფში მოძღვარმა და თუ მე, რომელიც გამოგზავნა მაღალბერთა გავაკეთე ეს, შენ სტუდენტმა, მონამ, გაგზავნილმა არ უნდა გააკეთო ეს? თქვენ ვინც ჩემზე ნაკლები ხართ, არ უნდა გააკეთოთ ეს? თუ მე ამ სამყაროს ყველაზე ამაღლებულმა, განდიდებულმა ადამიანმა შეიძლება რომ დამდაბლე, განა თქვენ ჩემზე უსაზღვრო ნაკლებმა ადამიანებმა არ შეგიძლიათ რომ გააკეთოთ და დაიმციროთ თავი? მთელი ეს გაკვეთილი აგებულია იმაზე, რასაც ლუკას 22 თავი 24 მუხლი ამბობს. კამათობდნენ იმაზე, თუ რომელი მათგანი იყო ყველაზე დიდი. ლექციამ შეიძლება იმუშავა, მაგრამ მან ეს გააკეთა. ამ მაგალითმა უნდა შეძრას ისინი ძირფესვიანად. მაშ როგორ ასწავლით თქვენ ადამიანებს სიყვარულს? სიყვარული. მათ მოუწევთ ის, რომ ეკლესიას ასწავლონ სიყვარული, როგორც ერთ დღესაც ისინი დააპირებენ ამის გაკეთებას, მაგრამ ეს იქნება მხოლოდ ლექციით თუ ასევე სიყვარულით. ასე რომ მე-17 სტროფში ახალი ამერიკული სტანდარტული ბიბლია ამბობს, თუ თქვენ იცით ეს ყველაფერი, მაგრამ ის უნდა ითარგმნოს რამე თუ თქვენ უკვე იცით, რადგან ის არის მითითებით. და ეს არის ინდიკატორივით, რომელიც წარმოადგენს ფაქტს, რადგან თქვენ უკვე იცით ეს ყველაფერი. რა თქმა უნდა, მათ იციან ესენი, რადგან მან უბრალოდ ასწავლა მათ ეს უკვე მანამდეც. რადგან თქვენ უკვე იცით ეს ყველაფერი, კურთხეული ხართ, თუ ამას თქვენც ასევე გააკეთებთ. და მეორე, თუ ეს კი სულ სხვა სიტყვაა. ეს არის განსხვავებული კონსტრუქცია, სულეთ განსხვავებული კონსტრუქცია აქვს. თუს შემოაქვს პუნქტი უკვე უფრო ნაკლები დარწმუნებით. პირველი განცხადება გარკვეულია, რადგან თქვენ უკვე იცით ეს ყველაფერი. ხოლო უკანა ნაწილი არც ისე გარკვეულია, თუ მათ გააკეთებთ. აი სწორედ საცხოვრო ჩვენ ახლა ასე არ არის, იმიტომ რომ ჩვენც უკვე კარგად ვიცით ის, რომ ასე უნდა გვიყვარდეს ერთმანეთი. და თუ ეს ასეა, რომ რადგან ვიცით და თუ ვაკეთებთ, მაშინ რა არის ჩვენი ჯილდო? შენ დალოცვილი ხარ, შენ კურთხეული ხარ. ვინმეს გსურთ ამ დაპირების მიღება და ამ ჩეკის განაღდება? ვინმეს უნდა რომ იყოს დალოცვილი? ნებისმიერ ვინმეს უნდა რომ ღმერთმა გაუკოს მას 60-ის კარი და მიიღოს უხვი კურთხევა? დაუსვით ყველამ საკუთარ თავებს ის, თუ როგორ ხარ დალოცვილი შენ ცხოვრებაში, როგორ ათავისუფლებ და აძლევ საშუალებას 60-ის ამ კურთხევას რომ მიიღოთ ის თქვენ. აი როგორ? სიყვარული თავგანწირულად, უანგაროდ, თავდაუზოგავად, თამდაბლად, ყოველგვარი პირადი სარგებლობის, პირადი კმაყოფილების, პირადი მოგების გარეშე, პირადზე ფიქრის გარეშე, მაგრამ ამავე დროს სრულიად ერთგული სხვისი კეთილდღეობის, სხვისი სიხარულის, სხვისი კმაყოფილების, სხვისი შესრულებისა და მათი საჭიროების მიმართ. წმინდა წერილში ნათქვამია: ნეტარ არიან ისინი, ვინც უფლის გზაზე დადიან, რა კურთხევლები არიან უფალზე მიდობენი, და ნეტარ არიან ისინი, ვინც ისმენენ უფლის სიტყვას და ემორჩილებიან მას. თუ ამას აკეთებ, კურთხეული ხარ. ერთ-ერთი კურთხევა არის ის, რომ თქვენ იცით, რომ გადარჩენილი ხართ, მაგრამ ასევე ამასთან ერთად სხვა კურთხევა უფრო დიდი არის ის, რომ სამყარო გაიგებს ამის შესახებ, რომ თქვენ გადარჩენილი ხართ. და ამითი სახარება ამაღლდება, განდიდება და მასთან ერთად ქრისტეს პიროვნებაც განდიდება. უფალო, გმადლობთ, რომ ამ დილით ერთად გავატარეთ ეს შესანიშნავი დრო ამ მორაკვეთის გარშემო. ეს არის დასამახსოვრებელი და უწყარი ილუსტრაცია, რომელიც ყოველთვის უნდა იყოს ჩვენს გონებაში და ჩვენს გულებში, რათა ჩვენც ვიყოთ ერთგული, ერთგული იმისათვის, რომ ჩვენც გვიყვარდეს ისე, როგორც შენ გიყვარს. ეს არ არის მისტიკური, ეს არ არის რაღაცა ემოციური, ეს არის სიყვარული დაბალ დონეზე მსახურებით, სხვებზე ზრუნვით. არა იმიტომ რომ მათ ეს დაიმსახურეს, ან ისინი მისი ღირსნი არიან, არამედ იმიტომ რომ ჩვენც შენსავით გვიყვარდეს ისინი, ვინც იყვნენ ამაყები და ეგოცენტრირებული და კამათობდნენ საკუთარ ღირსებაზე. უფალო, დაგვეხმარა ესეც სიყვარულში, რათა ჩვენც დამინდავლოთ თავი, ვიყოთ თვინიერი და თამდაბალი, როგორც მაცხოვარი, რათა ჩვენი სიყვარული ამახლდეს. ყოველი ამას ვითხოვთ მხოლოდ შენი დიდებისათვის ამ სამყაროში და განსაკუთრებულად შენს ეკლესიაში. და ყოველი ამას გევედრებით იესო ქრისტეს სახელით. ამინ.